მე ვარ დათა ევგენიძე 10 წლის. ვსწავლობ მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთს თამაში და ცეკვა. უფრო რა თქმა უნდა მიყვარს ფეხბურთი. უკვე 1 წელია ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. ვესტ ჯორჯიაში იმდა შევედი, რომ ყველა აქებდა და კარგი სახელი ჰქონდა. მე ვთამაშობ ცენტრალური მცველის პოზიციაზე. ადრე ვიყავ ცენტრ ფორვარდი და მერე შევიცვალე პოზიცია იმიტომ შემიცვალე, რომ მწვრთნელმა მითხრა სწრაფად ისდები და დაცვას უფრო გამოადგებიო. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობა სწრაფი შეტევის წამოწყება. იმის საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა ზუსტი პასი. გამოსასწორებელი, მაგ ძლიერი დარტყმა. ჩემს გუნდში ყველაზე კარგად ეთამაშებული ვარ ნიკა ბერიძესთან. ვესტ ჯორჯიაში მყავს ორი მწვრთნელი, ესენი არის თორნიკე ბურკაძე და ეინარ თებიძე. უფრო მხიარული არის თორნიკე მასწავლებელი და უფრო მკაცრი არის ეინარი. უკვე მქონდა 8 შეჯიბრება ტურნირებზე და ყველაზე კარგად ამახსოვს აჭარის ჩემპიონატზე, როდესაც შევაჯიბრეთ ვესტ ჯორჯიამ ქობულეთის ბალას. მაგ თამაში გავაკეთე 1 ასისტი, კედელებით ვიდექი დაცვაში და ჩემს გუნდში ვიყავი საუკეთესო ფეხბურთელი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის სერხიო რამოსი და ჩემი საყვარელი გუნდი არის ბარსელონა. საქართველოს ნაკრებში დიდი სიამოვნებით თამაშობდი 4 ნომრით. უკვე 2 წელია რაც გადავწყვიტე და გავხდი პროფესიონალური ფეხბურთელი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასე წარმომიდგენია. პირველ რიგში თამაში დავიწყებ ქუთაისის ტორპედოში, შემდეგ გადავალ დინამო ბათუმში, შემდეგ გადავალ დინამო თბილისში და შემდეგ იმედია გადავალ ბარსელონაში. თუ ყველაფერი კარგად დაიწყო, მე გავხდები ბარსელონას ლეგენდა. ფეხბურთს შემოწ ვაპირებ 40 წლამდე. კარიერის შემდეგ გავხდები რომელიმე კარგი გუნდის მწვრთნელი. ბავშვობაში მინდა გამოსულიყავი მოჭადრაკე. ჭადრაკის თამაში ახალს ძალიან მყავს და ხშირად თამაშობ. 2 წელი დავდიოდი ჭადრაკზე და შემდეგ დროის უქონობის გამო გამოვედი ჩემი საყვარელი ფიგურაა ეთლი. მიყვარს შავები თამაში, რადგან მაქვს უფრო მეტი მოსაფიქრებელი დრო. ჭადრაკის თამაში და ცეკვაც ხშირად მშვილის ფეხბურთის თამაში. 1 წელია ვცეკვავ ანსამბლ ლაშქარში. თავიდან ყველაზე მეტად გამიჭირდა ტრიალი. ყველაზე უფრო გამიადვილდა ცერებზე დადგომა. ჩემი საყვარელი ცეკვაა მთიულური. საყვარელი ლეთია ვარდნა. ჩემს ქორწილში ჩავიცვამ შავ ჩოხას და აუცილებლად ვიცეკვებ. ყურებული ამიტომ არ მყავს, რომ არ მინდა ხელი შემიშალოს ფეხბურთის კარიერაში. ცელს რომ მოვიყვან ვიქნები 27 წლის. შვილებს დავარქვა ჩემი მშობლების სახელებს, შორენას და ემძარს. ჩემი სკოლა მიყვარს იმიტომ, რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის გაბრიელ გულბიანი. ყველაზე მშვიდი არის ლილო ალექსი სამნიძე. ყველაზე ცელკია ალექსანდრე ოჩხიგიძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი, რძდილობიანი და კულტურული. ჩემი საყვარელი საგანია ისტორია. საყვარელი მასწავლებელი არის მთვარისა ბაბილოძე. ეს არის ლამაზი, მშვიდი, არასოდეს არ გვეყვერის და ყოველთვის გვეხმარება. ახლა მინდა რომ ვიყოთ 13 წლის, რადგან ვთამაშობ პროფესიონალურ გუნდში. სახლში ცხოვრობს მე, დედა, მამა, ჩემი 2 და ბებია. კიდევ მინდა ვყავდეს 1 ძმა. ჩემი უფროსი და არის 18 წლის და მას ქვია ნინი. ის არის ლამაზი, ჭკვიანი, შრომის მოყვარე, მეგობრული. ნინი ალბათ გამოვა ბიზნესმენი. მეორე და არის 17 წლის და ქვია ანანო. ანანო არის თბილი, მზრუნველი, მხიარული და ზოგჯერ ნერვებს მისლის. ნერვებს მისლის, როდესაც მეუფროსობა და ჭკუას მარიგებს. ანანო ალბათ გამოვა ადვოკატი. მამიკო არის ძალიან სიმპათიური, არის უშიშარი. ყოველთვის ჩემთვის ყველაფერს გააკეთებს. დედიკო არის ლამაზი, მოსიყვარული და თბილი. ძალიან გამიმართლა, რომ ასეთი კარგი მშობლების შვილი ვარ. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნებია ტრიპა ბიჭი და ბანდიტი ბებია. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი კომიქსებზე. ასევე მიყვარს ანიმეების ყურება და ჩემი საყვარელი ანიმეა One Piece. ჯადოცნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი რამოსზე უკეთესი ფეხბურთელი. და იმედია ამის შემდეგ მიმიწევდნენ ბარსელონაში. სამგზავრო დიდი სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. წინა მონაწილემ დამიტევა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად ვიცხოვრობდი უკაცრიელ კუნძულზე. მე უკაცრიელ კუნძულზე ვიცხოვრობდი მამასთან ერთად, რადგან როცა მომშვიდებოდა ის ინადირებდა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას: ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? მაგალითად, ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანი არის კრისტიანო რონალდო. ჩემი ოცნება გავხოცხოვებო და ადამიანები გავხო და უკვდავები. ჯადოსნურ ჯოხს ალბათ ამისთვის გამოვიყენებდი. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და ჩემი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.